გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით და პურიბულისამდე დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეოს, რომელშიც ავხსნით თუ როგორ არ უნდა დავისქომოთ. და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვიღაცა არ დაგვსკმოს. თუ მაგალითად ჩვენ ან სკინებს ზე ვთამაშობთ, ან სკინებს ვატრეიდებთ, ან სკინებს ყიდით რეალურ ფულით زي მაგალითად როგორც მე, თქვენ უნდა გაითვალისწინოთ ძალიან ბევრი რაღაც. მოკლედ, თან ისტორიებსაც მოგიყვებით, რა გადაგხვდა, როგორ გადაგხვდა რეები, გადაგვიტანია და რეები ვერ გადავიტანეთ, იმასაც გეტყვით. მოკლედ ეხლა მატარა PS ჩართვა მოკლედ ეს არის ჩემი მთავარი სტიმი და არ დავიწყოთ ეხლა ისე სკინები სადა გაქო და რაღაცაო მე მეორე სტიმზე გამახ საიდანაცო ყიდი რეალურ ფულზე აქ გავიტანე სკინი სათამაშოთ მინდოდა სათამაშოთ მინდოდა და просто فيديو спотчи რო ვიდეო ეპიზოდსაც ვიღებდი ან სტრიმები როცა მე ικნებოდა ერთიდან გავიტანე და ის ერთიდან გავიტანე თورا და ზუსტად აქედან მომინდა გაყიდა რო აღარ მინდოდა ეგიდან რა მეთქი ხოდანაც ვიღე იმეთქი ბიცკინზე გავყიდე და კარგად მეყოლე ზუსტად ამ სტიმიდან გამოტანილი იმ სკინზე ეგრევე დამსგამის ერთი წალიდანა გამოვიტანე რამდენი ხანი ამ აკაუნტზე არაფერი გამიტانيه და იმაზე დამსგამის მოკლეთ ეხა დავიწყოთ პირველი რიქში რაც არის საჭირო, ეს არის დაკويرება, მეტი არაფერი. დაკويرება. ეხლა ვე შევდივართ, ეხლა უყურე განახებთ დენერა დაიწყოთ და განახებთ რა მოხდა და როგორ მოხდა დეტალურად. მოკლედ აა საიტი არსებობს ესეთი აა აი მაგალითად, მაგალითად რაღაც გვინდა და bit skin-ი რომელიც საიტიც არის, მეგობრებო, აა რეალურ ფულზე გაყიდვის საიტი, ანუ თქვენ შეგიძლიათ აი ნებისმიერი skin-ი შეიტანოთ და გაყიდოთ რეალურ ფულზე. მაგალითად გაყიდოთ აი აი ეს დანა თათმანები, небеის მიერი ფასი სკინი, небеის მიერი. 10000 დოლარიდან დაწቀბული, რა 50 سنتი დამთავრებული. მოკリット აი ახ შევიტანე ესეთი სკინი და როდესაც მაგალითად აი ახ ჩვენ დავჯოინდებით შევალთ თქვენთან ერთად მე შევალ და განახებთ ეხლავე როგორ და რა და რა მოხდა და როგორ მოხდა. ახლა უყურე შევიდი ვართ. აჰა. აი ხლა განახებთ, ახლა შევიყვანოთ ჩვენი Steam Guard-ი. აჰა, მაგალითად ესე. შეведით, ჩაოლებრივად შევდივართ With Skin-ზე. აი ხა მე აუთენტიკატორი დააცვაც მიყენია, მეგობრებო. ანუ ეს აუთენტიკატორი, ვინც არის ეს თ არის პროგრამა, სადაც აი როგორც Steam Guard-ზე მოგდის message-ები როა ეს ერთჯერადი კოდები, ეგეთი ერთჯერადი კოდები მიყენია. ტელეფონზე. დავაშევიყოთ ეს კოდიც. თქვენ მაიც არ გამოგაგდგებათ ეს ჩემი კოდი ერთხელ რომ შეიყვანთ, edgy კოდებია და მე ჯერ აღარ გამოიყენებთ. აა ესე შევედი. დავაჭირე სკინის გაყიდვას. ველოდებით. აი, მაგალითად ავიღოთ ეს სკინი მაგ, აი ეს აგენტი მაგ და ამის გაყიდვა მინდა. ეს ჩათვალთ თუ არის ჩემი დანა. დავაzecი ჩოულებრივად, მიუთითე მაგალითად ფასი 50 დოლარი. სიტუაციაში ავიღოთ ეს არის დანა, 50 დოლარიანი. დავაჭირო მე რა გაყიდვას ანუ დაავერიფიცირე ისო შენის სტიმიდანო ბიტსკინის ბოტიო და რას რას უნდა დააკვირდეთ პირველ რიგში თქვენ აქ გიწერთ თუ რომელი ბოტი მოვა თქვენთან ტრეიდის ანუ ამ სკინის გასაღებად თქვენ როცა შედიხართ მე ახლა რაში შევწდი განახებთ შევდივართ თქვენს სტიმზე აა შეგულივართ ჩვენს ટીમზე და მოსული გოქ ტრეიდი, ხო? აა, بيت ეხლა უყურე ბოტი, აი 0682-მა უნდა შემოგხვალოს, 0682-მა უნდა შემოგხვალოს ტრეიდი რო ამ سايზზე შევიდეს. აა, შევიდივართ 0682 არის, მაგრამ ეხლა უყურე რა ხდება, ეს კი მოვიდა, მაგრამ სახელი კი იყო ეს, მაგრამ აი ყურე შევიდივართ ამის აა პროფილზე როდესაც ბიტცკენის პროფილზე შედიხართ, არის სხვა საიტებს, ნებისმიერი საიტი იყოს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომელი საიტია. თქვენ უნდა დააკვირდეთ, ეს არის ოფიციალური ბოტი თუ არ არის. არსებობს რაღაც პროგრამები, მაგრამ მე გвамბობ ზ ერთი შეხედვით როგორ უნდა გავარკვიოთ. რო შევდივართ პირველი, ჩვენ უნდა გავშეფოთ ინვენტარი. და უნდა გქონდეს ინვენტარში კაკ მინიმუმ კაკ მინიმუმ 10 გვერდი სკინები და ყველა ბიძკინის ბოთს ეხლა 18 გვერდია და سوشევსებული აქვს ხოლმე. აი რო დააკვირდებით შეხედავთ რამდენი სკინები აქვს. ჯე პირველეში უნდა გქონდეს ძალიან ბევრი სკინი. აი ეს स्टიკერები, სკინები და ასე შემდეგ, აჰა, აი ხედავთ, ძალიან ძალიან ბევრი სკინი აქვს. სულ შეიძლება ნანებიც აგქთ ხოლმე, დრაგოლორებიც აგქთ ხოლმე, აჰა, აი ეს სკინები. ხო ის პიროვნება რომელმაც მეトレიდი გამომიგზავნა, ჩემ აკაუნტთან ქონდა წდომა. მე ეს არ ვიცოდი, ეს რაღაცები თუ ხდებოდა. ძალიან ბევრი სკინები მაქვს, ბით სკინზე გაყიდული და ესეთი შემთხვევა არ მქონია და ამიტომ არ გავჩეკე მე. ასე რომ, ეხლა, რასაც მე გეტყვით, ის უნდა გააკეთოთ თქვენც. აჰა, შევდივართ აი ესე ბოტის პროფილზე და უამოწმებთ ზოგადად კონკრეტულ ამ მომენტში ბით სკინის უნდა ეხათოს უეჭველი, უეჭველი უნდა მქონდეს მიტითებული United State და უეჭველი არიან group-ში გაწევრიანებული ან ან group-ში არიან გაწევრიანებული ან ერთი بيتسكინის is მეგობარი ყავთ. doersf, აი ეს როცა doersf ან ეს მეგობარი ყავს და პლუს ზოგი あり გაწევრიანებული აქ بيتسكინის group-ში ზოგი არა. აი ეს მეგობარი უეჭველი უნდა ყავდეს, მოკლედ. ყველა بيتسكინის bot-ს ყავს ერთ ერთი მეგობარი, რომელიც არის აი ეს doers doersf. და მოკლედ თუ თქვენ მაგალითად ინვენტარში არ გქონდა და ეს მეგობრებიც არ ყავდათ, როგორც აი ეს კონკრეტული შეთიピროვნება იყო, აი ახლა ვე განახებთ, ვინც იყო და როგორც იყო. აი შეხედეთ, აი ახლა აი გასხოვებას განახებთ, თუ RAM-hela გასხოვება იყო იმისა და ამ პროფის შორისი. უბრალოდ ფოტოიყენა იგივე და აა ფოტოიყენა იგივე და ისინი არ ქონდა მიითითებული. Arts, ნახოთ,sad არის trade offer-ები. Wave trade history Pitskinis body, flip knife, Doppler, argwinda, sadari chveni dane, chveni dana bayonet blue style. A ugzavnet I am shitty pironebas. Ara es ari. O body shit. Bayonet blue style. Aha, ai es. Aha. Taje fotos gada uqenebi. Ai es eti foto iqena moklet, shidariba ro gawaketot. A, oke. Fishis da e khata. Ra uqvi, nakh, rada dakli, is da e khata. Skamerio ra fishi. დაជា რაი, გულე. წარმოგიდგენთ ეს ლოგო რო ეყენოს, ესეთი ლოგო ეყენა ამას. წინ პორტ, პორტ. აა, ეხლა დაჟე ისა, სახელი შეცვლილი აქ. აი ეს ბითსკინის სახელი ეწერა დაახლოებით ესეთი ბითსკინ დიეზი რაღაცა და აი და რაჩენი სხვა არაფერი. არც მეგობარი ყავდა როგორც ამას. არც მეგობარი ყავდა, არც ბითსკინის ჯგუფაში იყო გაწევრიანებული, უბრალოდ ეხატა ბითსკინის ლოგო და სახელი ეწერა აი ესეთი ბითსკინ დიეზი. და რაცა ციფრები იყო, ოღონდ სხვა რა. და ინვენტარში რო შევიდივარ, რა გვაქვს? აჰა, კიდე დასკამული ყავს ვიღაც ჩემიდან გაგედული აქ და კიდე სხვა დასკამა. შეხედეთ, მეგობრებო, შეხედეთ. ჩემიდანა უკვე გაიდა. და წარმოიდგინეთ. თქვენ იმედი არ გქონდეთ იმისა, რომ ბანი დაიდებათ, მოკლედ. მე და ომარმა დაუპოსტეთ რა ვიდეოებს დავდე და მინიმუმ ყველაზე ყველაზე ცოტა 200 რეპორტი შევიდა სასტავში და ბანი არ არის. თუ დაისკამეთ ჩატოლერო ბანი, ვერ დაადებთ შანსი არ არის. ჩვენ ვერ დაوادეთ წარმოიდგინეთ 200-ზე მეტი რეპორტი შევიდა და თქვენ ერთი და რეპორტებული ჩატოლიტრო ვერ რაპერს, ვერ აპერს ვერ გააკეთებთ. აა, კიდე ერთი დაស្კამული ყავს. ფაქტის ახეზია, ახალი სკინი აქვს, აი ეს араკაცი არის, ეს არამზადა არის და მოკლედ უნდა დააკვირდეთ, აი ამებს რას მე გითხარით. უნდა გქონდეთ ინვენტარში ძალიან ბევრი სკინი და უნდა იყო უნდა ყავდეს აი ეს მეგობარი. და ეხლა უყურე კიდე თავიდან რასაცილებელი ერთერთი მიზეზი. მაგრამ მე რომ დავდე ეს ვიდეო, ეხლა შევიდეთ და განახებთ ჩემ დადებულ ვიდეოს. აჰა, აი აქ ვიდეოში ertma kargma pirovnepam gvirchia da moqtsarcheva ro ga giketebidan ra. აი ერთ დამსკამებში. აი მადლობა, თან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო აი ამ პიროვნებას, აი ნერსი აწერია, ნერსი. დაგვიწერა ესეთი ტექსტი, რომ მაგალითად აი აქ საიტიც მოგცა, აი ამ საიტიზე გადავდივართ ამ საიტს, აი ამ აი ამ საიტს. რაც ეხლა მე მაქვს გახსნილი, აი ამას აღწერაში ჩავდებ და აღწერაში გადადით და დააჭერთ ეხლა უყურეთ თქვენი ტრეიდლინკის შეცვალეთ, ხო, სანამ ამას გავაკეთებ, თქვენი ტრეიდლინკის შეცვალეთ, პაროლები შეცვალეთ. არაფერი მაგაზე ბანი არ დაგედებათ, ანუ ეს ჰოლდი არ დაგედებათ და აი ამ ლინკს ჩაგიდებთ აღწერაში, ამ ვიდეოს აღწერაში. ხო და აუცილებლად გააკეთეთ ის რაც მე ახლა მე გავაკეთებ. აი აქ ლინკზე რო შეხვალთ თქვენ ის team-ში დაjoinდებით რა თქმა უნდა და ვაწებეთ revoke my team web API key. მოკლედ დავაწებეთ აი ამას ეხლა მიაღარ შევცვლი დააწებეთ მე ოკეის და აკლიფავთ აკლიფავთ თქვენ კოდს ანუ ჩაწერეთ თქვენ კოდს თქვენ რა კოდის მოგესურვებათ ის კოდი უნდა ჩაწეროთ აქ რომ თქვენ აკაუნთზე წდომა არ გქონდეთ ანუ ეს ეხლა ეს კონკრეტული პროგრამა თუ საიტი უზრუნველყოფს იმას რომ წდომას უჭერებს ყველანAI მაგალითად თქვენ თუ მაგალითად ერთხელ მაინც შეხედეთ სხვისი ტელეფონი თქვენს სტიმზე ანუ წდომას აუქმებს სხვა დევაისებიდან. ანუ სხვა ტელეფონიდან და კომპიუტერებიდან. ანუ ვისაც კი rame წდომა აქვს, თქვენ უბრალოდ დე მაინ ამას რო დააჭერთ და ოკეისს რო დააჭერთ, მე რეაგირებს, დაგიწერთ, რომ ნებისმიერ ციფრებს ჩაწეროთ, ან ნებისმიერ ციფრებს ჩაწერთ, არ არის პრობლემა, 그냥 ასოებს ჩაწერეთ, შეურიეთ უბრალოდ. ansadme დაახსოვეთ, მაგრამ არც დაརწავა. მოკლედ, ემოს გააკეთეთ და წდომას აუქმებს ყველა სხვა დევაისზე. იმედია სწორად გავიგე ამ ბიჩის მოცერილი რაც დამიწერა. მოკლედ, სულ ეს იყო მეგობრებო. ფრთხილად იყავით და ეხლა მოგიყვებით პატარა ისტორიას ჩელოჩ შესახებ. მოკლედ რა მოხდა. ჩელოს ჰქონდა ბაიონეტ ماشინა, ბაიონეტ რუბი, დოპლერი და ertma პიროვნებამ შეესთავაზა გამადოპლერი, რა ქვია, მწوانის, რა ქვია, რუბი, რუბიკი არა და აა, რობ, მწوانის, მწوانის რას ეძახიან? სუმწوانه როა. ემერალდი, ემერალდი და რა ხდება ეხლა? სკინი მოდის, 아니 ესე რო შეხედო ტრეიდი ხო გამოგგზავნილია და არსებობს ისეთი phase orები, ანუ ვინ სკინებს ერკვევით ეხლა გაიგებთ ჩემ ლაპარაკს. ისე, ანუ თუ ეხლა ვერ გაიგებთ ჩემ ნელაპარაკები, მაშინ ესე იგი არ არის საჭირო თქვენთვის ამ ვიდეოს ყურება. მოკლედ Arcebus Phase 2 Doppler-i, რომელიც გავს Emerald-ს ძალიან მაგრად, ოღონდ აი ესე თუ შევხედავთ, ესე თუ შევხედავთ, არის Dana Doppler-i, არის Emerald-i, ანუ სულ მწوانია, მაგრამ ჩვენ თუ თამაში გავხსნით ამას, შანსი რო ჩouville-ი Phase 2-ია, კაი მწوانია, კაიფერები აქვს, მაგრამ ტრეიდი გამოუგზავნა, რომ ვითომ ეს Doppler-i იყო Emerald-i, მაგრამ ეხლა უყურე, კიდე რა იყო? იმ აკაუნთი რომლიდანაც რომლიდანაც შეスタვა და რომლიდანაც ჩელოს წერდა რომ მოდი გავცვალოთო იმ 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 აკაუნთზე მართლა ქონდა ემერალდი და ტრეიდ ლინკი ქონდა მითითებული სხვა იმის სხვა პროფილის და იმ სხვა პროფილზე ქონდა ეს phase 2 რომელ phase 2-იც არ იყო ემერალდი და ამ emerald-ით გამოუგზავნა ტრეიდით, უპირველესად იმ ტიპმა გამოუგზავნა chello-ს ტრეიდი, ამ phase 2-ის ტრეიდი, რომელიც ჩანდა რომ იყო emerald-ი, მაგრამ შინამდვილეში თამაში რომ გაღსნა chello-მ და oris-tim პროფილი ზუსტად ერთნაირი ქონდა გაკეთებული და რო ვერ მიხვდით, ვერანაირად და მე თამაში რომ გაღსნა chello-მ, რა ქვია, ისკინი და რო შეখেდა რო ეს რა არის და იყო phase 2 რაღაცა Tyliani skin-ი, ანუ Art Sicilian-ი იმასთან შედარებით, ეხლა ის გამადოპლერი ეხლა 4000 დოლარზე მეტი ღეს რეალურ ფულზე და ის ღირს დაახლოებით 700-800 დოლარი. და მე რო დავაკვირდით, პატარა Steam level-ები იყო ცოტათი მეტი და მოკლედ პროფილებს, ანუ იქამდე მივედით, რომ ისევ Steam პროფილებს უნდა დავაკვირდეთ, ვის ვუტრეიდებთ და როგორ ვუტრეიდებთ. იმედია მოკლედ დაგეხმარებათ ჩემი ესეთი პატარა ვიდეო, მეც ბიჭებისგან გავიგე მე არ ვიცოდი ეს რაღაცები, კომენტარებში წავიკითხე ბიჭებო, დამეხმარეთ, ძალიან დიდი მადლობა. ყველა თქვენთანაც ვინც ესეთი რჩევები მომეცით და მომიציთ ის საიტები, რომლებიც უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ device-ებს მოვაშორებს, უფრო სწორად, წხვიზ device-ებს მოვაშორებს ჩვენი team-ისგან. მოკლედ, სულ ეს იყო რა. ძალიან დიდი მადლობა, იმედია დაგეხმარებათ ჩემი ვიდეო და აბა წარმატებებს გისურვებთ ყველას. ფრთხილად იყავით, მადლობა. კარგი გაქვთ, باي-ბა.